აი დღეს ამდილა შემოვიდა ახალგაზრდა მამაკაცი 22 წლის ბაზარზე დგას და ცუდად გახდა. ნუ რაღაცა შეჭამა, ესე მაგას რა პირობები ექნება ახლა. თან მზეზეც დითხანს რომ არიან და ის მაქსიმალურად მოერიდო მზეზე ყოფნას განსაკუთრებით 12-დან 4 საათამდე. ჯერ უფრო შეიძლება პატარა სითბური დაკვრა იყოს და იგივე კლინიკა გამოიწვის. დიფერენციაცია ამაში ძნელია. ან კეპით და თავსაბურავით იარო. ბოლო ერთი კვირა, როგორც აღნიშნე, მომართვიანობა მომატებულია და მომატებულია სწორედ ნაწლავური ინფექციების ხარჯზე. ჩივილები არის ტემპერატურის მომატება, ზოგჯერ შეუჩერებელი პირღებინება, ნაწლავზე ძალიან ხშირი მოქმედება გაუფორმებელი ფეკალური მასებით, საერთო სისუსტე და სითხით გაუცხლოვანება. მე გავაფრთხილებდი მოსახლეობას იმას, რომ არ დაიწყონ თვითმკურნალობა, ვინაიდან შოუს ეს პროგრამა ამ სამ სამსახურთან და ერთად გაერთიანებული. ეს არის დიარეის პროგრამა, რომელიც საქართველოში სამ ლოკაციაზე არის, ბათუმში, ქუთაისში და მათ შორის გორშიც. წელს სხვა წლებთან შედარებით სამთვიანი პროექტი არის ეს. როდესაც პაციენტი შემოვა დიარეით მიმდინარე დაავადებით და ეს შემთხვევის განსაზღვრება გაიდლაინი ამისი აქვთ ჩვენგან მიწოდებული გორმედის ინფექციონისტებს. ასეთ შემთხვევაში ასეთ პაციენტებისაგან იღებთ მასალას, ანალიზს, რომის კვლევასაც ვახდენთ ბაქტერიოლოგიურად ყველა შემოსული პაციენტის კვლევა. ეს ბაქტერიოლოგიური კვლევა არის უფასო. ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ როგორც კი დაიწყება მსგავსი ჩივილები, რაც შეიძლება მეტი სითხე მიიღონ ადგილობრივად ჩვენთან მოსვლამდე, მინერალური გაზგაშებული მინერალები ან ჩვეულებრივი ონკანის წყალი. კიდევ ერთი რეკომენდაცია იქნება, თბილი საკვები, თბილი ხილი, მზეზე ნადები საკვები და ის თუნდაც მშიერმა ადამიანმა არ მიიღოს. ცოტა ტემპერატურული რეაქცია, მაცივ არ გამოვლილი პროდუქტი მიიღო და მოერიდონ შემწვარ მოხრაკულს აი ამ პერიოდში და მე მგონი რესტორნების პატრონები.